მომიწია პოლიციის გამოძახება. სოციალურ მუშაკების ვის წინააღმდეგ, ვის მიმართ? დედის წინააღმდეგ. რატო ძალადობის ფაქტებს ქონდა ადგილი? არ ვიცი, აი ხან რას გამომიქანებდა თავში, ხან რას გამომიქანებდა თავში. რო არ მომხვდა ღმერთს მადლობა, ხან ტაფა, ხან ქვაბი. რა ვიცი, მერე ოთახში შემომივარდებოდა, როდესაც მამაჩემი სახლში არ იყო. მიყვიროდა, მიღრიალებდა, არ ვიცი, უმიზეზოდ უსამართლოდ მეჩხუბებოდა, არაფრის გულიზე საერთოდ და მთელი ერთი კვირა ესე ცუდ დღეში ვიყავი, მოკლედ რა. ხო და აქედან გამომდინარე მომიწია 112-ის გამოძახება, მერე სასწრაფო გამოიძახეს. რატო? დედის გადაყვანა მოხდა მერე ფსიქიატრიულ დაწესებულებაში. უი. გორში იყო თავშესაფარი, ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფარი ქალებისთვის და გამონაკლისის სახით გადაწყვიტეს, რომ მე გადავიყვანე იმ ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფარში, რომ ქუჩაში არ დავრჩენილიყავი.